აგიდონ თუ კარგად ისვით იარაღს, ასევიდან ერთნაირად ისვით, ამითი ვერა, შეიძლება პირდაპირ ისვით მოხდეს იქ. მერე დაკორექტირება დაჭირდესო, დაბლა დაწიოთ. თან იმ შემთხვევაში წინ სამიზნეო საერთოდ უძრავია. უკანაც ისია გაჭედილი, ეს შეგიძლიათ ესე ჰორიზონტალურად ამოძრავოთ, მაგრამ მე არ მინახია ვიღაცას ეგ გაემოძრავებინოს. ეხლა ლულა ამას აქ უძრავი, ანუ ყველა იარაღი, თანამედროვე იარაღების სოლის დროს ლულის უკანა პატარა სვლა აქვს უკან რა, უკან გამოდის, ტრიალდება და ვაზნას აგდებს. ამას ეგრე არ აქვს. პირდაპირ აქვს ჩაშენებული. ეხლა აქ ვერ დავშლი ამას. მერე გავაკეთებ თვითონ მაკაროვის დაშლას, გაჩვენებ შეგინდა რანაირია. ესე იშლება რაღაც უცნაურად ეს ჩამოდის, გვერდზე გაწევთ ამას და თუმცა მჭიდია მოიღო. ამაში ბევრი ნაწილები არ აქვს რა და აი შეხედეთ. აი ესეთი რაღაცა, აი ზამბარაა. ლულა პირდაპირ არის ამას ჩაშენებული, არ მოძრაობს. თუ ესეთი რამე გააკეთეთ, ეხლა რაც მე გავაკეთე და მაკაროვი დაშალა. ზამბარას მიექცეთ ყურადღება. აი აქეთ ამ მხარე ოდნავ განიერი, აქეთ ოდნავ ვიწრო. თუ უკვე აღარ მოვიდა.